ყიბულის ნომერ მე-5-ე საბავშვო ბაღი ახალ სასწავლო წელს მნიშვნელოვანი სიახლეებით შეხვდა. აღსაზრდელების კონტინგენტის მატებამ ჯგუფის გაყოფა განაპირობა, თუმცა სათანადო გარემოს არარსებობის გამო საჭირო გახდა ახალი ფართის გარემონტება და წესრიგში მოყვანა. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანების ინიციატივით შენობის ერთ ნაწილში სარეაბილიტაციო სამუშაოები განხორციელდა. გარემონტდა და მოეწყო 5-6-წლიანთა ჯგუფი, ასევე მისაღები. გარდა ამისა, მოწესრიგდა სველი წერტილები და კოსმეტიკური სამუშაოები ჩატარდა ჭურჭლის განსათავსებელ ოთახში. ახალ ინვენტართან ერთად ბაღის სამზარეულოსათვის შეძენილი იქნა თანამედროვე ტიპის გასქურა. თუმცა პატარებისათვის განსაკუთრებული სიხარულის მომტანი ის საჩუქარი იყო, რაც ამ შენობის კედლებში აღზრდილმა ლუიზა ლაფერაძემ მიუტანა მშობლიურ ბაღს. სათამაშოებით დატვირთული ყუთები ბავშვებისათვის ჟიამურისა და მხიარულების მიზეზი გახდა. ასეთ საჩუქარს თავად ბაღის პედაგოგები და აღზრდელებიც მადლიერების გრძნობით შეხვდნენ. ძალიან კარგი აქცია, მოხარული ვიქნებით, თუ მოქალაქეები ამ კუთხით გააქტიურდებიან თავის შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, და ასეთი სახის ღონისძიებას და აქციებს მოაწყობენ პატარებთან ერთად, მიმხიარულეთ, ესე ვთქვათ, ჩვენც, რომ საჩუქრების გადაცემის მომენტში ძალიან დიდი მუხტი და ენერგია შევიძი. ქალბატონმა ლუიზა ლაფერაძემ ბაღს მოუტანა უამრავი სათამაშო. ეს ძალიან კარგი იყო ბავშვებისთვის და გამაწამახალისებელი თვითონ ბაღისთვის. თქვენც ნახეთ ეს უსაზღვრო სიხარული ბავშვების მხრიდან. ასევე მოგახსენებთ, რომ ამ სასწავლო წელს ნომერ მე-5 ბაღში გაიხსნა ახალი ჯგუფი. ეს გამოიწვია სარეზერვო ბაზაში ჩარიცხულმა ბავშვების რაოდენობამ. ეს ბავშვების რაოდენობა ამ დღეისათვის შეადგინა 16 ბავშვი, რომელიც 2 წლის გახდა და უკვე ჩასარიცხვი იყო ბაღში. ბაღი ფაქტურად ვერ იტევდა ამ რაოდენობას, ამიტომ ჩვენ გაერთიანებამ გადაწყვიტა და ჩვენი სახსრებით გაგვერემონტებინა ბაღი, ბაღისთვის ერთი ოთახი. მუშაობდით ერთი შერეული ჯგუფით. ეხლა მოხდა ისე, რომ გაიხსნა მეორე ჯგუფიც. პატარები 2 წლიდან 4 წლამდე ასაკის ბავშვები გვეყოლება სხვა ჯგუფში, 5-6 წლის ასაკის ბავშვები კიდევ ამ ახალ ჯგუფში. აი, ძალიან გახარებულები ვართ, შეიძლება იმიტომაც, რომ პატარები ძალიან დიდი შრომა ჭირდებოდა და ეხლა აღძლობთი მუშაობა უფრო შეფერხებული იყო. მადლობა მიდა გადაუხადო ჩვენს ადგილობრივ თვითმმართველობას, გაერთიანების დირექტორს, ქალბატონ ლუიზას ესეთი გახარებისათვის, საჩუქრებისათვის. არგის მეტი რა გვეთქვის? ძალიან მოგვეწონა ახალი სათამაშოები და გაგვეხარ. ჩვენც მოგვეცა სტიმული, რომ უკეთესად ვიმუშაოთ, კონდეს პირობები და ბავშვებმაც გაიხალისონ და დღევანდელი ხვალინდელი დღე აუცილებლად ჯობდეს დღევანდელ დღეს. უღრმესი მადლობა, მოკლედ არ მჯერა, რომ ჩვენ ბაღში მოხდა ესეთი სასწაული, ჯერ მეორე ჯგუფი გაიხსნა, უფროსთან მომიწია ახლა წელს მუშაობა და ძალიან დიდი მადლობა ამ თვილი მიღებისთვის, საჩუქრებისთვის. დღევანდელი ჩემი აქ მოსვლა საჩუქრების გადმოცემ ამ ბაღისთვის არის ძალიან სიმბოლური, ძალიან ემოციურია ჩემთვის, ვინაიდან თავადავდიოდი ამ ბაღში და აი ამ ასე ვთქვათ ვიზიტს ჩემსას ექნება პერმანენტული ხასიათი. ვაპირებ, რომ სხვადასხვა ტიპის საჩუქრები მოვიტანო, ეს იქნება არ მხოლოდ სათამაშოები, სამომავლოდ ვაპირებ, უკვე ვიფიქროთ ბავშვებისთვის საჭირო ავეჯზე და მინდა რომ მე როგორც ხატვარმა საკუთარი ხელით გავაკეთო დიზაინი ამ ავეჯის, მოხატვა და ასე შემდეგ. ეს იქნება სამომავლოდ, კიდევ ფიქრობ იმაზე, რომ წიგნებიც შევიძინოთ ბავშვებისთვის, უკვე მაღალი ჯგუფებისთვის და იქნება ყველა ჯგუფისთვის აუცილებელი და მნიშვნელოვანი, რაც არის, აი იმის მიხედვით მოხდება ასე ვთქვათ გადაცემა სხვადასხვა ნივთების ბაღისთვის. საგულისხმოა, რომ მსგავსი ტიპის ქველმოქმედება კარგია თუ გადამდები გახდება და ჩვენი პატარებისათვის ჯანსაღი შემეცნებითი და ინტელექტუალური გარემოს შესაქმნელად სახელმწიფოსთან ერთად კერძო სექტორიც იზრუნებს.